მოგესალმა ბიტკო გათიუიზე. ექვსი ადგილი მარსზე, რომელსაც მომავლის ასტროტურისტები მოინახულებენ. მასში ასევე ოლიმპოს მთა. ეს მზის სისტემაში ყველაზე მაღალი მთა და ყველაზე ექსტრემალური ვულკანია. ის მარსზე, ტარსის ვულკანურ რეგიონში მდებარეობს, რომელიც დაახლოებით არიზონის შტატის ზომისაა. ტარსის ვულკანები. ტარსის რეგიონი ბევრი სხვა ვულკანითაც გამოირჩევა. აქ 12 გიგანტური ვულკანია, რომლებიც დედამიწის ვულკანებთან შედარებით ბევრად დიდები არიან. ეს ვულკანები აქტიურები ბოლოს დაახლოებით 2 მილიარდი წლის წინ იყვნენ. ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსები. მარს ორი ყინულოვანი რეგიონი ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსი აქვს. პოლუსები იმდენად ცივია, რომ აქ ნახშირორჟანგი ატმოსფეროდან მარსის ზედაპირზე პირდაპირ ყინულად კონსესირდება. ზაფხულობით კი ეს პროცესი საწინააღმდეგო მიმართულებით მიმდინარეობს. გეილის კრატერი და შარპის მთა. აქ მოიძებნება 3.5 მილიარდი წლით დათარიღებული ქვები ორგანული მოლეკულებით. მარინელის გიგანტური კანიონი. გიგანტური მთების გარდა მარსზე უზარმაზარ ხეობებსაც შეხვდებით. მარინელის ხეობა დაახლოებით 3000 კილომეტრის სიგრძისაა და იგი დედამიწაზე არსებულ დიდ კანიონზე 4-ჯერ დიდია. მკვლევარებისათვის მისი წარმოშობის ისტორია ჯერ კიდევ უცნობია. მოჩვენება დიუნები. მარსის ზედაპირის ფორმირებაში ყველაზე დიდ როლს ქარი თამაშობს, თუმცა წითელი პლანეტის ზედაპირზე წარსულში არსებული წყლის მიერ დატოვებული კვალის პოვნაც შეიძლება. ამის ერთ-ერთი მაგალითი მოჩვენება დიუნებია. მეცნიერების თქმით, აღნიშნული დიუნების სიმაღლე ადრე ათეულობით მეტრს აღწევდა, შემდეგ დიუნები წყალმა ან ლავამ ნაწილობრივ დაფარა. მათმა ზედა ნაწილმა კი ქარის მოქმედებით ეროზია განიცადა. მსგავსი ადგილების შესწავლა მეცნიერებს უძველესი მარსის კლიმატის თავისებურებების დადგენის საშუალებას აძლევს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.